ეს არის ძალიან საყვარელი და ლამაზი ამოცანა და საკმაოდ კარგი რამ არის იმისთვის, რომ გაიმეოროთ ბევრი რაღაცა, რაც უკვე ისწავლეთ გეომეტრიაში და მოდი გავაკეთოთ ერთად. ესე იგი, ABCD არის კვადრატიო, პირველი გვეუბნებიან ამას. გასაგებია, ABCD არის კვადრატი. შემდეგ, მონაკვეთი FG არის BC მონაკვეთის მართობული მედიანა. ესე იგი, FG შუაზე ყოფს BC-ს, ამიტომ მოდი ეგ აღვნიშნოთ. ანუ პირველი, მოდი ესეთ რაღაც გავაკეთოთ. აღნიშნა შემოვიღოთ რაღაცების, რომ ბარემ აი ეს დაგვამახსოვრდეს. მაგალითად, რომ მეუბნებიან, რომ ეს არის კვადრატი, ესე იგი, ეს უდრის, აი ეს ცოტა ცუდია, მაგრამ არ უშვი უდრის ამას, უდრის ამას, უდრის ამას. ამასთან ერთად, რადგან FG არის BC-ს მართობული მედიანა, ეგ ნიშნავს, რომ მართობულია ერთის მხრივ და ამიტომ ქმნის აქ მართკუთხეს და მეორე მხრივ თანაბრად ყოფს BC-ს ორ ნაწილად. ანუ აი ეს ტოლი არის აი ამის. ესე იგი, ეს გავითვალისწინეთ, ესეც გავითვალისწინეთ და ახლა ეს. AC ეკუთვნის წრეწირს ცენტრით B. ანუ აცერკალი, ეს რკალის აღნიშვნა არის, აცერკალი ეკუთვნის წრეწირს ცენტრით B. ანუ აქ რაღაც წრეწირი რომ დამეხაზა მთლიანად და აი ეს აცერკალი იქნება და მაგის ნაწილი. ახლა ეგ რას მეუბნება? ეგ მეუბნება იმას, რომ ნებისმიერი მონაკვეთი, რომელიც B-დან გამოდის და აცერკალზე მთავრდება, არის ამ B ცენტრიანი წრეწირის რადიუსი. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, EB სიგრძით იგივე იქნება, რაც აი ეს BC, უკვე ძალიან მე მგონი დამამნეველი ხდება, მოდი ამიტომ დავიმახსოვროთ. ძალიან მეორე აღნიშნა რომ არ შემოვიღო. ესე იგი, EB ტოლი იქნება ABC-ს და ტოლი იქნება BC-ს, იმიტომ რომ AB-ს არის B-დან დაწყებული და რკალზე დამთავრებული მონაკვეთი, BE-ც არის იგივე და BC-ც არის იგივე. ანუ იწება B-თი, მთავრდება რკალზე. ესე იგი არის რადიუსის ტოლი. კი ბატონო, აი ამდენი რაღაცა გავითვალისწინეთ და ახლა რას გთხოვენ? ანუ მოდი ამასაც ბარემ აღვნიშნავ რომ გავიგეთ. და რას გთხოვენ? გთხოვენ რომ ვიპოვოთ გრადუსული ზომა BED კუთხის. ესე იგი, გვაინტერესებს BED, აი ეს კუთხე, რომელიც ძალიან ცუდად შემოხვაზე. აი ეს კუთხე რისი ტოლიაო გვეკითხებიან. კარგი ბატონო, ახლა მოდი დავიწყოთ ასეთი რამით. ერთ პატარა რაღაცას გავაკეთებ, რაც შეიძლება მაინც და მაინც ცხადი არ იყოს თავიდანვე, მაგრამ ძალიან ბევრ რამეში დაგვეხმარება და მოდი ლამაზი რომ იყოს ბარემ იარაღს გამოვიყენებ ასე ვთქვათ. აი ესე გავავლებ აი მონაკვეთს. და ახლა რატომ გავავლე ეს მონაკვეთი? იმიტომ რომ ეს მონაკვეთი რომ გავავლე, ახლა შემიძლია ვილაპარაკო ერთმანეთის მსგავს ან ერთმანეთის ტოლ სამკუთხედებზე გამოჩნდება. კერძოდ რომლებზე? BE G და CE G. ნუ G არ მომწონს, მაგრამ G-ს ვამბობ. უკეთ BE G და CE G. ახლა მოდი დავუკვირდეთ მაგ ორ სამკუთხედს. ნუ პირველ რიგში რა ვიცი? ვიცი რომ რადგან FG არის მართობული მედიანა BC-სი, ესე იგი მართი კუთხე მაქვს ორივე მხარეს, ამიტომ BEG-ც და CEG-ც არიან მართი მართკუთხა სამკუთხედები. შემდეგ, რადგან მართობული მედიანა FG, ესე იგი BG და CG ერთმანეთის ტოლია, ანუ ერთი გვერდი ერთმანეთის ტოლი აქვს და ამასთან ერთად EG არის EG-ის ტოლი, ხო? ანუ BEG-საც ეკუთვნის EG და CEG-საც ეკუთვნის EG. ესე იგი გამოდის, რომ ესეც არის ორივე სამკუთხედში ერთმანეთის ტოლი და რა გამოვიდა? გვერდი, კუთხე, გვერდი. ანუ გამომივიდა და მოდი დავწერ ამას, რომ სამკუთხედი BEG არის ტოლი სამკუთხედისა CEG, CEG, გვერდი, კუთხე, გვერდი ტოლობის ნიშნით. კი ბატონო. ახლა ეს მე რას მეუბნება? ეს მე მეუბნება იმას, რომ ერთმანეთის შესაბამისი გვერდები თავისთავად ცხადია ერთმანეთის ტოლი უნდა იყონ და EB-ს შესაბამისი გვერდი არის EC. ანუ გამოდის, რომ აი ეს გვერდი ტოლი არის აი ამ გვერდის. EB და EC ერთმანეთის ტოლია. იმიტომ რომ EBC, კერძო EBG სამკუთხედში არის EB ჰიპოტენუზა და ECG სამკუთხედში არის EC ჰიპოტენუზა. მაგრამ ახლა ის გავიხსენოთ, რომ BE არის თან რადიუსი, ხო? ანუ B ცენტრიანი წრეწირის რადიუსი. და ანალოგიურად არის BA და BC-ც რადიუსები. და ესე იგი გამოდის, რომ BE თუ ტოლი არის CS-ი, დამოუდროულად ტოლი არის BC-სიც. ესე იგი სადმე უნდა აღვნიშნო ეს, თორემ დავიბნევით. აი, ამ ისტორიცაა.
ამდროულად ამის სტოლიცა და ყველა დანარჩენი გვერდის სტოლიც არის ამ კვადრატში, იმიტომ რომ კვადრატია, ხო? ანუ B, C იგივე არის დანარჩენი გვერდები ამ კვადრატის. ანუ გამომივიდა რომ BE, CE და BC ერთმანეთის სტოლია სამივე. ისევ და ისევ. B და BC ერთმანეთის სტოლი არიან, იმიტომ რომ ორივე ზიან რკალზე და BT იწყებიან, ესე იგი რადიუსები არიან და CE სტოლი არის BS, იმიტომ რომ სტოლის სამკუთხედების შესაბამისი გვერდები არიან. და ახლა გამომივიდა სამკუთხედი BEC. მოდი ამას დავწერ, რომ არ დავიბინოთ მაინც. BE სტოლი არის E, CC და სტოლი არის CBS. და გამომივიდა სამკუთხედი BEC, სადაც სამივე გვერდი ერთმანეთის სტოლია. ახლა თუ სამივე გვერდი ერთმანეთის სტოლია, სამკუთხედი BEC სტოლ გვერდა. სამკუთხედი BEC არის სტოლ გვერდა. აქედან გამომდინარეობს რა? აქედან გამომდინარეობს, რომ კუთხე BEC, აი S, იგივე ფერი ნამდვილად არ მინდა. მოდი იყოს, აი S ფერი. ესე იგი კუთხე BEC, BEC იქნება 60 გრადუსი, ხო? კუთხე BEC არის 60 გრადუსი, იმიტომ რომ ტოლგვერდა სამკუთხედში ყველა კუთხე არის 60 გრადუსი. იმიტომ კუთხე გრადუსული ზომა კუთხისა BEC არის 60 გრადუსი. ახლა ეგ კარგია, რატომ? იმიტომ რომ BED-ს მეკითხებიან და BED-ს ნაწილი არის BEC. ნაწილი ვიპოვე. ესე იგი, ის გადამრჩენია ვიპოვო CFD და ვიპოვი მაშინ მთლიანად BED-ს გრადუსულ ზომას, ხო? უბრალოდ შევკრებ ამათ. ახლა დაუკვირდეთ ესეთ რამეს, რომ CE არის რადიუსის სტოლი, იმიტომ რომ მივიღეთ რომ, ნუ, BE სტოლია და BE ვთქვით რომ რადიუსია. და ამ დროს კიდევ ვთქვით BE-ზე, რომ თითოეული გვერდის სტოლი არის ამ კვადრატის, იმიტომ რომ ამ კვადრატის გვერდების ნაწილებიც რადიუსები არიან. ესე იგი გამოდის რომ CE სტოლი არის კვადრატის თითოეული გვერდის, რაც ნიშნავს რომ CE სტოლი არის DC-ით. და მაშინ გამოდის რომ ECD სამკუთხედი, და მოდი ამას დავწერ, სამკუთხედი ECD სტოლფერდა. სტოლფერდა. უშნოა არის, მაგრამ ვაპატიოთ. სტოლფერდა არის რადგან აღარ უნდა ვიცით რადგანაც EC და DC არიან ერთმანეთის სტოლი, ახლა ხან დავადგინეთ. ხო, ეგ რას მეუბნება მე? მე ეგ მეუბნება იმას, რომ მაშინ CFD, კუთხე CFD, სტოლი იქნება კუთხისა CDF-ი. იმიტომ რომ სტოლფერდა სამკუთხედში ფერდებთან მდებარე კუთხეები ერთმანეთის სტოლია. ესე იგი ეს კუთხეები ერთმანეთის სტოლია. და ახლა რა გამომივიდა მე? გამომივიდა რომ საკმარისია ვიპოვო FCD კუთხე, ანუ აი ეს კუთხე ვიპოვო. აი ეს კუთხე ვიპოვო. და მაშინ უბრალოდ 180-ს გამოვაკლებ ამ კუთხეს, მე გავყოფ ორზე და ვიპოვე აი ამ ყვითელ კუთხეს. და მორჩა ნაპოვნი ექნება მეორე ნაწილიც იმ კუთხის, რასაც ვეძებ. ახლა როგორ უნდა ვიპოვო FCD? გავიხსენოთ რომ BEC არის ტოლ გვერდა სამკუთხედი, ანუ ეს რო არის 60 გრადუსი, ეგ ნიშნავს რომ ესეც 60 გრადუსია. ესეც 60 გრადუსია, ანუ ტოლ გვერდა სამკუთხედი რომ გვაქვს, ნიშნავს რომ ყველაფერი არის 60 გრადუსი შიგნით. ყველაფერი რა, ანუ ეს კუთხეები. ახლა მე ვიცი რომ BCD არის მართი კუთხე, იმიტომ რომ კვადრატი გვაქვს, ხო? და BCD არის მართი კუთხე. ესე იგი S კუთხე და FCD კუთხე ერთად ადგენენ მართ კუთხეს. ამ დროს ეს არის 60 გრადუსი, მაშინ ეს უნდა იყოს 30 გრადუსი. 30 გრადუსი. ახლა ამათ თუ დავარქვი X-ი და X-ი, რა გამომივიდა? გამომივიდა რომ X-ს დამატებული X-ი დამატებული 30 გრადუსი, ანუ X + X + 30 გრადუსი, უნდა იყოს 180 გრადუსი. ხო? იმიტომ რომ ესენი არის ერთმანეთის სტოლი, ეს არის 30, 3 შიდა კუთხეა, მაგათი ჯამი 180. ორივე მხარეს რომ გამოვაკლო 30 და ესენი რომ შევკრიბო, გამომდის რომ 2X-ი არის 150 გრადუსი და აქედან გამომდინარე X-ი სტოლი გამოდის 75 გრადუსის. და ესე იგი X-ი რა არის სიმდრულეში? კუთხე, ანუ გრადუსული ზომა კუთხისა CFD, CFD გამომივიდა 75 გრადუსი. და ჩვენ რა ვთქვით? ჩვენ ვთქვით რომ კუთხე BD არის, კუთხე BD არის კუთხე BC-ს, ანუ ამ შემთხვევაში 60 გრადუსს დამატებული კუთხე CFD, რაც მივიღეთ რომ არის 75 გრადუსი. 75 გრადუსი. და ესე იგი საბოლოო ჯამში კუთხე BD, გრადუსული ზომა მაგის, გამოგვივიდა 100 15 градусов.